Ռուստավში ორახალგაზრდას ქართული ოცნების მაისურები ძალის გამოყენებით გახადეს. შემთხვევაც უხალ დაახლოებით 23 საათზე მოხდა. როგორც თავად დაზრალებულები ამბობენ, მაიაკოვსკის ქუჩაზე ფეხით მოსიარულეებს 7 პირი დახვდა, მათგან 3 ნიღბიანი. ახალგაზრდებმა ერთ-ერთ მათგანში კრიმინალური პოლიციის თანამშრომელი ამოიცნეს. გაიხადეთ რუსული მაისურები, თორემ დაგიჭერთ, რატომ უჭერთ მხარს ბიძინა ივანიშვილს. ამ სახის ზეწოლით ცდილობდნენ ახალგაზრდების შეშინებას, თუმცა მას შემდეგ, რაც სვიათ ბაგირაშვილმა და გურამ მიდალაძემეს მითითებები არ შეასრულეს, ნიღბიანებმა მათ მაისურები ძალის გამოყენებით გახადეს და ნაციონალურ მოძრაობაში გადასვლა ურჩიეს. გაიხართვე ის რა მაიკა გაცეთ რუსეთის მაიკა უნდაც და რამდენი ადამიანი იყო, რამდენი მანქანით იყო? 4 მანქანა იყო. ადამიანი ხა ზუსტად ოდენობას ვიგებ, 2 ადამიანი გადმოვიდა. ესეთ რაღაცა გითხეს, გავიხარეთ მაიკები და დავჭი ტანზემურ ტიტული. გადმოვიდა, როცა მე მათ მიმოართე, რის საფუძველზე გამაჩერეთ, მათ პირდაპირ ესე მომართეს, რომ თქვენ გაცვიათ რუსეთის მაიკა და უნდა გაიხადოთ ეს მაიკა. თორემ დაგიჭერთო. მე როცა მათ უთხარი ეს რუსეთის მაიკას არ წარმოადგენს, ეს ქართული ოცნებაა და ყველა ადამიანის ოცნებაა, რომ საქართველო მთლიანი იყოს და რუსეთი არც ნიან ჭედება მას, რუსეთმა 30% დაიპყრო საქართველოს, მე შენო ძალიან ბევრს ლაპარაკობ და